ელაბე ოჩა არა გოგო გელოდება ბებო რიქში მიდი ოჩა ოჩა აუ რა მაგარი ბიჭი ხარ ბებო ძალიან მაგარი ბიჭი ხარ მიდი მიდი გაიქეცი ხარ რიქში ჩადექი დათუნა რიქ დათუნა რიქში ჩადექი ბე მიდი გავარდი გავარდი მოუდექი რიქში მიდი ეგ უკუღმა არის დათუ დათუნა გოგონა გელოდება მიდი გადმოდი აქეთ გადმოდი ბე პირველში გადმოდი გადმოდი პირველში და ის კუპა დათუნა მიდი ყოჩა ნახე რა მაგარი ხარ ბე ნახე რა მაგარი ხარ ყოჩა 40-დან 40-ში ის კუპა დათუნა მიდი რიქში დადექი ხა ბებო გაიქეცი რიქში დადექი დათუ მოუდექი გოგოს მოუდექი უკან ბე ურიკოთ ნუ მიძრები დათუნა ურიკოთ გაძვერი ბებო ურიკოთ გაძვერი მიდი გაიქეცი გიორგის მიუდექი უკან გიორგის მიუდექი უკან მიდი რიქში მიდი ჩქარა დათუნა ურიკოთ ნუ დაძვრები დათუ ყოჩა